სტუდიაში მოგესალმებით ბატონო გუგა ძალიან გვყვარს თქვენი სტუმრობები ყოველთვის იმიტომ რომ მნიშვნელოვან ამბებს ვიგებთ ხოლმე ეს კითხვა დღემდე ასე დგას ხო ეს არის მამეჩვევა ეს არის რაღაც უბრალო გატაცება თუ ეს არის დაავადება მოდით ერთხელ და სამუდამოდ განგვიმარტეთ რასთან გვაქვს საქმე როცა საქმე ეხება აზარტულ თამაშებს თემა ნამდვილად ძალიან აქტუალურია სოფლიოში და მით უმეტეს დღევანდელ რეალობაში საქართველოში, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ბოლო წლების განმავლობაში ამას საშიშად ტენდენცია მიიღო და ანუ სულფოდა უფრო სწრაფად იმატებს იმ ადამიანების რაოდენობა, ვინც ანუ ლუდომანიით არის დაავადებული. ეს პანდემიის პერიოდს გულისხმობთ თუ ბოლო წლებს ზოგადად? ბოლო წლებს და რა თქმა უნდა პანდემიამ კიდე ყველაფერი კიდე უფრო დააჩქარა და ბუნებრივია ეს პრობლემაც. ხა რაც შეეხება თვითონ ანუ დაავადება დეფინიციას ლუდომანია არის არჩეულებრივი ფსიქიკური დაავადება და დამოკიდებულება აზარტულ თამაშებზე ისევე როგორც შეიძლება ადამიანი იყოს დამოკიდებული თქვა სხვადასხვა ფსიქოაქტიურ ნივთიერებაზე ან ნარკოტიკზე ან ალკოჰოლზე დიახ ანუ მექანიზმი ანუ ფსიქოლოგიური და ნეიროფსიქოლოგიური ანუ ქიმიური დონეზეც ბიოლოგიური ძალიან მსგავსია ძალიან მსგავსია. დიახ და ისეთივე სიმძიმით მიმდინარეობს და ზოგჯერ არანაკლებ და პირიქით ზოგჯერ უფრო მძიმედაც კი ვიდრე თქვა ნარკოტიკებზე დაავადება. ეხლა ტვინიდან მოდის ყველა და იმიტომ ყველა დაავადება ხო? არა აქვს მნიშვნელობა. ჩვენ ხშირად გვთქვამს აი რა არის ის ნიშნები რაც უკვე თქვა აი ალკოჰოლის მოხმარების შემთხვევაში მიანიშნებს ალკოჰოლიზმზე ხო? რომ როდესაც თქვათ პაციენტებს ადამიანებს რაღაცა ეწყებათ კონფლიქტები, იწყებენ ცრუობენ ხო და ასე შემდეგ. შეგვიძლია გამოვიცნოთ და უშუალოდ რა ტენდენცია. ლუდომანიის შემთხვევაში ხო შეიძლება ადამიანს უბრალოდ კონდეს ეს გატაცება და გარკვეული პერიოდულობით თამაშობდეს ხო, მაგრამ მისთვის ეს არ გადაიქცეს ამ რაღაც დამოკიდებულება. თუ ეს ყველა ვარიანტში რაღაც პერიოდში ყალიბდება და რა არის ის ნიშნები, რაც არის ყველაზე საყურადღებო? ანუ ყველა ვარიანტში ნამდვილად არ ყალიბდება, პირველ რიგში საჭიროა გარკვეული მიდრეკილება, ანუ ტენდენცია, ანუ განწყობა ადამიანისო რაღაცის მიმართ დამოკიდებულებაზე და ეს არ ეხება რაღაც კონკრეტულად რომელიმე ერთ სახის დამოკიდებულებას და მეორე არსებობს ანუ კიდე რისკ ფაქტორი გამსაზღვრელი ეს არის გარემო პირობები, იგივე თქვა რაღაც სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა და ასე შემდეგ. და ძალიან მნიშვნელოვანი არის ჩვენი ფსიქოლოგიური სტაბილურობა, ანუ ფსიქიკის სტაბილურობა, იმიტომ რომ არასტაბილური ადამიანი, რომელსაც აქვს გარკვეული პრობლემები, თქვათ, გუნებგანწყობასთან, შფოთვასთან დაკავშირებით და ამ შემდეგ, მას გაცილებით მეტი რისკი აქვს, რომ რაღაცაზე გახდეს დამოკიდებული, იმიტომ რომ რაღაცნაირად ასე დროს ადამიანები დროებით ბჭყალებში თითქოს ახშობენ და თითქოს რაღაცა თავშესაფარებით არის. ანუ ასე ხომ ნარკოტიკების ან ალკოჰოლის შემთხვევაში, ან სხვა ფსიქოაქტიური ნივთიერების შემთხვევაში და ძალიან მსგავსია მექანიზმი ლუდომანიის შემთხვევაში, როდესაც რაღაცნაირად თითქოს გარბივარ ჩვენი პრობლემებიდან, თითქოს ვებალებით ამ პრობლემას, თითქოს ვცდილობთ მის ამ სხვა გზით მოგვარებას, მაგრამ სამწუხაროდ პრობლემას ვაწყდებით. ყოველთვის ფსიქიკაშია, ასე ვთქვათ, დასაწყისი, ხო? დიახ, თუმცა თქვენ ახსენეთ ადრეული პერიოდი და დამოკიდებულების, ესე ვთქვათ, აღმოჩენა, ხო? და არა მაინც და მაინც ლუდომანიით გადაცების, ხო? აი რაღაც, ანუ ყველა ადამიანს ჭირდება დამოკიდებულებების ზოგადად მსგავსება. ანუ რაღაცაზე დამოკიდებული აუცილებლად უნდა იყოს ადამიანი. ანუ ეს მოთხოვნილება აქვს ადამიანს. ვიღაცა თამბაქოზე და ვერ იმაშო, ვიღაცა არ ვიცი, ვიღაცის გაღიმება და აი ის ფსიქიკაში ეს ნაწილი როგორ არის? საკმაოდ ხშირია. თითქოს რაღაცა მიჯაჭულობა გიჩენს რაღაც სიმყუდროვის განცდას რამეზიან ვინმეზე. დიახ, ანუ ერთია რომ ჩვენ რაღაცის მიმართ ქონდეს ანუ მიდრეკილება, მეორე არის რამდენად ძლიერია ეს მიდრეკილება, ხო ესეა? იმიტომ რაც უფრო ძლიერია და ჩვენი შინაგანი ორგანიზმის ამ შემთხვევაში ფსიქიკის ზაობა რაც უფრო მეტია იმისათვის რომ მეტად დამოკიდებული გახდეთ, უფრო ადვილად შეიძლება ეს დამოკიდებულება ჩამოყალიბდეს. იგივე ვადებთან მიმართებაში წეგან ძალიან საინტერესო იყო ამ კუთხით შეხვედრა. ანუ რა პერიოდი არის, თქვათ, ერთჯერადი თამაში, აზარტული თამაშების თუ რაღაცა პერიოდი არის, ასე ვთქვათ, რომელიც განსაზღვრავს დამოკიდებულებას. არა, ესე ძალიან ინდივიდუალურია, იმიტომ რომ შეიძლება ძალიან მაღალი მიდრეკილება ქონდეს ადამიანს და ანუ თქვა ძალიან მალე გახდეს დამოკიდებული, მეორე პიროვნება შეიძლება ძალიან დიდი დრო დაჭირდეს, მაგრამ ის რაც ჩვენ არ შეგვიძლია ვმართოთ, ანუ ჩვენ პრობლემას იმიტომ ვაშუქებთ, რომ რაღაცა ვიბჟელოთ და ვთქვათ, როგორ შეიძლება ეს მოგვარდეს, ხო ესეა? ანუ ეს არის ჩვენთვის მნიშვნელოვანი.
ჩვენ შინაგან მიდრეკილებას ბუნებრივია ვერ შევცვლით, იმიტომ რომ ეს გენეტიკურად არის, ასე ვთქვათ, ჩვენში ბევრი რაღაცა კოდირებული და მათ შორის რაღაცა დამოკიდებულის მიმართ მიდრეკილება, ხო ეს თუ ვის იქნება მოვერიდო ესეთ დაწესებულებებს, სადაც უკვე აუცილებლად ჩავებმევი, ასე ვთქვათ. ეს ინფორმაცია ამის ძალიან ძნელია. ხოდა უნდა გავიდეთ რეკლამაზე რამოდენიმე წუთით და საუბრობთ ლუდომანიაზე, დავბრუნდებით იგივე თემით, ძალიან ბევრი შეკითხვები გვაქვს. დავბრუნდით ჩვენ სტუმართან, ბატონ გუგა სიხარულიძესთან ერთად შეგახსენებთ საუბრობთ აზარტულ თამაშებზე და მასზე დამოკიდებულებაზე. ბატონო გუგა, მოდით მაინც თქვათ ის ნიშნები, რაზეც წინა ნაწილშიც გკითხეთ, რაც უკვე მიანიშნებს, რომ ადამიანი აღარ ეკუთვნის თავის თავს და ეკუთვნის უკვე ამ დამოკიდებულებას. რა შეიძლება ვთქვათ გარშემომყოფებმა, ოჯახის წევრებმა შეამჩნიონ და როდის არის ყველაზე მნიშვნელოვანი დახმარება? ანუ ძირითადი ნიშანი, როცა ჩვენ უკვე დამოკიდებულებაზე საუბრობთ, ეს არის თვითონ აი აზარტის და იმ განცდების დაუძლეველი სურვილი და არა იმის, რომ თქვათ ჩვენ რაღაც თანხა მოვიგოთ. გესმით? ანუ აზარტული თამაშებზე დამოკიდებულება მოიცავს თამაშის დროს აი ამ დაძაბულობის, ბევრი ადრენალინის მოჭარბების მერე კიდე ერთხელ განმეორების ძლიერ სურვილს. ხო? აი ადამიანი შეიძლება იყოს პოზიტიური ადრენალინზე დამოკიდებული, მაგალითად ხდებოდეს პარაშუტით, არა. ამ შემთხვევაშიც ბიოლოგიურ დონეზე, არა ქიმიურ დონეზე დაახლოებით იგივე ხდება. ანუ ის განცდა მოვიგებ, წავაგებ, ანუ ეს იწევს ამ ადრენალინის მოჭარბებას, ანუ დაძაბულობას, რაღაცა განსხვავებულ ემოციებს და მერე ჩდება ზუსტად ამის მიმართ დამოკიდებულება. ანუ ქცევა როგორ იცვლება ადამიანს? აი გარედან როგორ ჩანს? ქცევა იმის გამო, რომ ლუდომანია მიბულია მერე უამრავ თქო სოციალურ კომპონენტს, აქ ფინანსურ პრობლემებს, რაღაცა ინტერპერსონალურ პრობლემებს, სამსახურებრივ პრობლემებს. აი მერე უკვე ეს რაღაცეები ცვლის ძალიან ადამიანს ქცევას. აი თქვენ წეღამბძანეთ, ანუ მაგალითად ტყუილი. იმიტომ რომ იმ ადამიანს იმისაც რომ ითამაშოს აზარტული თამაში ჭირდება მეტი ფული. და ამ ფულის მოსაპოვებლად მას უწევს ტყუილი. მაგალითად ტყუილის თქმა თავისი ოჯახის წევრისთვის, ახლობლისთვის, რომ თქვათ გამოვართვას ფული, იმიტომ რომ ეს ფული არის წყარო მერე მისი ასე ვთქვათ. ოჯახის წევრი ეხმარება გონია რომ ეს ბოლოა და მეც აღარ გაიმეორებს და მიდის ასე ხო? ეს არც ამბობენ და ტყუიან რომ აღარ დადიან და ამ დროს დადიან მაინც თუ როგორც არის და თამაშობენ, ხო? დიახ, და ყველაზე ცუდი ის არის რომ ლუდომანია ხშირად არ რჩება ერთი ადამიანის პრობლემად. რა თქმა უნდა, იმ ერთი ადამიანის პრობლემაც და ასეთ სერიოზული პრობლემაც ტრაგედია, მაგრამ კიდე უფრო ფართო აქვს მას ასე ვთქვათ საცეცები და კიდე უფრო ბევრ ადამიანს აზიანებს, იმიტომ რომ როგორც მინიმუმ ვრცელდება ხოლმე მისი ოჯახის წევრებზე. და აქ არ არის მარტო საუბარი იმაზე, რომ ოჯახს ექნება ვთქვათ ფინანსური პრობლემები ან ამ შემდეგ, ანუ იძაბება ურთიერთობები, ხო, ეს ადამიანის ეცოლება ფსიქიკა, მისი ნეგატიური ფსიქიკა ოჯახის წევრებს. ეხა გამახსენდა უცებ თუ არ ვწდები, შეიძლება ვწდები ადამიანი, ვინც მოიგონა კაზინო თუ რულეტკა, თავი მოიკლა, რომელიღაცა იყო, აღარ მახსოვს, იმიტომ რომ მიხვდა, რომ ისეთი ეშმაკის მანქანა მოიგონა, რაღაცა რომ ამას აღარაფერი აღარ ეშველებოდა, თავი მოიკლა. შეიძლება მითი ეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სადაც ამომიკითხავს. მესმის, რომ ძალიან რთული დასამორჩილებელია, ადამიანის ფსიქიკაზეა ყველაფერი დამოკიდებული, მაგრამ ხო არის რაღაც მომენტი, როცა აი 12 წლის ასაკია, 13 წლის ასაკია, გარდატეხის პერიოდია, როდის იწყება უკვე ყურადღებით, აი მშობლები როგორ უნდა ვიყოთ ყურადღებით, რომ აი რაღაც პირველი ნიშნები ამოვიცნოთ და დროზე მივხედოთ და ბარემ აქ მოვაყოლებ. მეორე კითხვას, რო ვნახავთ, რო შევამჩნევ რაღაცას, აი ყურნალობის მეთოდებზეც მითხარით. რაც შეეხება ანუ რისკებს და ასაკს, ანუ ძალიან გაახალგაზრდავდა ეს პრობლემა, იმიტომ რომ თუ ადრე კაზინოში ფიზიკურად უნდა შესულიყავით, ეგ ძალიან ადვილი იყო ასაკობრივი ცეზის დაწესება, დღეს ამ ონლაინ ძალიან მაღალი ხელმისაწვდომის გამო ძალიან ადვილია და უამრავი თქვა შეიძლება იყო არასრულწლოვანი და რაღაც fake account შექმნა და ასე შემდეგ და ნუ ხო შესაბამისად ძალიან გაახალგაზრდავდა ანუ ამ პრობლემას ის და თავიდან უბრალოდ არის ინტერესი როგორც არის ხო მაგალითად იგივე ნარკოტიკებთან მიმართებაში ხო რაღაცა უცხო ზოგჯერ აკრძალული ხილის ასე შემდეგ. ამიტომ ბავშვობის ასაკში აღნიშნული პრევენციის ბავშვობის ასაკში ჯერ საერთოდ პრობლემა არ არის და შემხებლობაც არ ქონია ის ასაკში ერთადერთი არის ძალიან სწორი ინფორმირებულობა ბავშვისთვის მისთვის გასაგების შესაბამისი ენით
აღწერა და არა ის რომ შეზღუდა რომ ეს არ გააკეთო, ეს ცუდია, ეს არა. საზრისის გარეშე არ უნდა ანუ პოზიტიური ემოციის ფონზე სწორი ინფორმაციის მიწოდება, რომ თუნდაც ჩვენ რო გონია რომ რაღაც 11-10 წლის 12 წლის ასაკში ბავშვი ვერ იგებს, ძალიან კარგად იგებს, მას თუ მის ენაზე შესაბამისად აუხსნით, რომ ქონდეს ინფორმაცია და ფლობდეს რომ რა რისკებს ეს მოიცავს და რომ არ უნდა შევიდეს, ასე ვთქვათ, არ უნდა დაიწყოს, იმიტომ რომ რისკების მართვა მე როცა პრობლემა წარმოიქმნება ძალიან რთულია. ბატონო გუგა, იცით, ძალიან მინდა რომ ჩვენი ეს გადაცემა სრულად იყოს დაცლილი ამ სტიგმისგან, რაც არის უდომანით შეპყრობილი ადამიანების მიმართ, იმიტომ რომ რაღაცა პერიოდიც იყო ხო ესეთი, როცა ძალიან ბევრი ადამიანი იყო რაღაცა ჩაბმული ამაში და პრაქტიკულად ღრუ ამბობენ რაღაც 90-იანების თაობაზეც რაღაც აკარგული თაობაა, თითქოს ესე არსებობენ ადამიანები, ვისაც მთელი ცხოვრება დაენგრა, ხო? ამ ადამიანების რეაბილიტაცია შანსი იმისა, რომ მათ ჯანმრთელად გააგრძელონ ცხოვრება. ანუ რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ საზოგადოებამ, რა შევთავაზოთ, რა ალტერნატიული გზები, თუნდაც ოჯახის წევრებმა, ანუ პოზიტიური მხარე დავანახოთ მათ ცხოვრების. როგორი გამოცდილება არსებობს ზოგადად მკურნალობის, თუ ეს არის უბრალოდ მართვა და რაღაცნაირად იცით რა, პირველი ძალიან აქცენტი ძალიან სწორი სტიგმა, ანუ სტიგმა არის ძირითადად მედიცინაში და განსაკუთრებით ესახება ანუ ფსიქიკურ ჯანმრთელობას ყველაზე დიდი ხელშემშელი ფაქტორი, როცა ჩვენ ადამიანებს გცხვენიან გვიჭირს აღიარება რაღაც პრობლემის და შესაბამისად ამის გამო ვერასდროს ვერ ვდგავთ ნაბიჯს მის მოსაგვარებლად და თუ ნაბიჯი არ გადავთქვით, პრობლემა ბუნებრივად თავის არ მოგვარდება. პირველი რაც მინდა უთხრა თქვენს ტელემაყურებელს და ვთქვა, რომ ჩვენ არასდროს არც ერთი პრობლემის და მათ შორის ბუნებრივი არც ლიდომანის არ უნდა შეხვწყვეს. ანუ ეს ჩვენ როდესაც გვაქვს გარკვეული ფსიქოლოგიური, ფსიქიკური პრობლემები, ეს არ არის სირცხვილი. ეს არის დაახლოებით იგივე პრობლემა, როგორც ჩვენი ეს არ არის ჩვენი პიროვნების პრობლემა და ეს არის ძალიან ხშირად მიუხედავად იმისა, რომ ფსიქიკას ეხება, ჩვეულებრივი ბიოლოგიური მექანიზმები, რომელიც აირია ჩვენ ორგანიზმში, როგორც შეიძლება მოხდეს მაგალითად გასტრიტის, რაღაცა ფილტვების ათების, ან ნებისმიერი სხვა დაავადების დროს და რომელიც არ არის ჩვენ პიროვნებასთან მიბული, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი პიროვნული სისუსტე. ცუდი ადამიანები არა ვართ, მოკლედ, არ ცუდი ადამიანები ვართ და არ ცუსტები ვართ, ანუ ადამიანებს, რომელსაც ემართებათ ლუდომანია, ნარკოტიკულ ნივთიერებებზე დამოკიდებულება, შფოთვა ან დეპრესია, ეს ადამიანები არ ნიშნავს, რომ არიან სხვაზე სუსტი. პირიქით ეს საკითხი უფრო სწორად რომ დავინახოთ, სისუსტე ზუსტადაც ის არის, როდესაც ჩვენს პრობლემას არ ვაღიარებთ და მასთან ვიმყოფებით სირაქლემას პოზაში, ანუ არ ვაღიარებთ პრობლემას და არ ვებრძვით. როდესაც ჩვენ ვაღიარებთ პრობლემას, გავაცნობიერებთ და ვიწყებთ მასთან ბრძოლას, ზუსტად ეს არის ჩვენი პიროვნული სიძლიერე. და როდესაც ჩვენ ვაღიარებთ და ვიწყებთ ბრძოლას, შანსები იმის, რომ პრობლემა დამარცხდეს, ნებისმიერი, მათ შორის ლიდომანია, რომელიც მინდა ხაზი გაუსვა, რომ არ არის ადულად მოგვარებადი პრობლემა, მაგრამ იქაც ძალიან დიდი შანსია ამ პრობლემის მოგვარებას. აი თუ სწორად მივხვდით, აი ხა ბოლოს რაღაცა პატარა რეზუმესავით რომ თქვა, რაც თქვენ ეხა ისაუბრეთ, არის რომ ეს თუ ვაღიარებ, შანსი რომ შეიცვალოს, უფრო მეტია ვიდრე საერთოდ არ აღიარების და გაუცნობიერებლობის შემთხვევაში, ხო? ანუ ბევრი მაყურებელი ეხა შეიძლება ისეთიც გვისმენს, რომელიც არ ვიცი. რომელშიც ეხლა გაიაზრა ეს ყველაფერი, არ ვიცი. ცდილობს რომ დაანებოს თავი და აღიარება მოკლედ პირველი ნაბიჯი შეიძლება იყოს. ეს არის ის შევა, რომელიც ჩვენ უნდა მივცეთ ადამიანებს, ვისაც ნებისმიერ ტიპის პრობლემა აქვს, მათ შორის ლუდომანია და ასევე უნდა მივცეთ შევა მათ გარშემოყოფებს, ანუ ოჯახის წევრებს და მეგობრებს და ასე შემდეგ. ეს არის ანუ თანადგომა და იგივე ამის გამეორება, რომ კი ეს დამარცხებადია, მოდი გავაკეთოთ ყველაფერი და ანუ თანადგომა და ზუსტად აი ამ мотиваციისთან ერთგვარ რომ ადამიანმა გადადგას სწორი ნაბიჯი და დაიწყოს პრობლემის მოგვარებისკენ უკვე სწორი ნაბიჯების გადადგომა, მაგრამ პრობლემა თუ არ ვაღიარეთ, ანუ ჩვენ თუ ამბობთ იმას, რომ არა უშავს ჩვენ ხვალ არ ვითამაშებ, მოდი ხვალ მე დღეს გავაკეთებ ისე რომ არ წავალ და არ ვითამაშებ კაზინოში და ასე შემდეგ, ხო ესეა
ეს არ არის საკმარისი ხშირ შემთხვევაში, როდესაც ადამიანი არის დამოკიდებული. მარტო იმის თქმა და ეს გრძელდება ხოლმე, მე ყოველდღე არა, ყოველდღე იძახის ადამიანი ერთი და იგივეს, რომ თავის თავსაც აძლევს პირობას, მაგრამ ვერ ასრულებს. ესეც არ აღიარებას ნიშნავს, იმიტომ რომ ადეკვატურად არ ვაღიარებთ პრობლემის სიძლიერეს. და კიდევ ერთი სტიგმა ფსიქიატრთან მისვლა, ეს არ არის დანაშაული. სირცხვილი და დანაშაული, ეს არის სპეციალისტი, რომელიც პრაქტიკულად არის გადარჩენის ტოლფასი, ხო? ძალიან ხშირ შემთხვევაში და ზოგადად ფსიქიატრიაზე სტიგმის მოსახსნელად ჩვენ მე მგონი, ძალიან ბევრი გადაცემაც მიგვიწვნია და ბატონ გუგა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ დღეს ვისაუბრეთ ამ უმნიშვნელოვანეს პრობლემაზე. იმედია, ერთ ადამიანს მაინც დღეს ამის დავეხმარეთ. თან როდესაც არსებობს ასეთი პროფესიონალი როგორც არის ბატონი გუგა, ყველაფერი ლაგდება ნამდვილად. თუ კი არის სურვილი და თუ კი არსებობს ბატონი გუგა. დიდი მადლობა. ერთი პატარა საინტერესო სიახლე მინდა მოგიყვეთ.